კიდევ 6 ქვეყნის წარმომადგენელს შეუძლია გადმოკვეთოს საქართველოს სახელმწიფო საჰაერო საზღვარი PCR ტესტის ნეგატიური პასუხით. Ქვეყნების ჩამონათვალს სომხეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა, ყაზახეთი, რუსეთი და ბელარუსი დაემატა. Საქართველოში შემოსასვლელად ისინი უნდა აკმაყოფილებდნენ შემდეგ პირობებს. Საჰაერო გზით ქვეყნის საზღვრის გადმოკვეთამდე 72 საათის განმავლობაში ჩატარებული PCR კვლევის დამადასტურებელი დოკუმენტი. Საზღვრის კვეთიდან მესამე დღეს უნდა ჩაიტარონ PCR კვლევა საკუთარი ხარჯებით. Ასევე ევალებათ სპეციალური ელექტრონული ანკეტის შევსება. Იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი ტატო ლილუაშვილი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ აღნიშნული რეგულაციის მოხსნა ტურიზმსა და ეკონომიკას წაადგება, თუმცა რადიკალური ცვლილებების მოლოდინი არ აქვს. Ეს ერთ-ერთი რეგულაციის შემოღება და მოხსნა იმ შეზღუდვის, რა თქმა უნდა, წაადგება ზოგადად ტურიზმს და ეკონომიკას, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ ამ 6 ქვეყნის PCR ტესტის შემოსვლა შეცვლის რადიკალურად ეკონომიკას ქვეყანაში, მაგრამ ეს ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯია და ჩვენ მუდმივად კავშირზე ვართ ქვეყნის გარეთ ვიზიტორებთან და არის სასიკეთო და ოპტიმისტური იმპულსები და გუშინ რამოდენიმე კომპანია დავიკავშირდა, თუ შეძლებდნენ ისინი რამოდენიმე დღით შემოსვლას საქართველოში, არ მოწევდათ მესამე დღეს ტესტის აღება და წასულიყვნენ და თანახმობა მივეცით, რომ შეგვიძლია უცხოეთის მოქალაქეები შემოვიდნენ PCR ტესტის თავის ქვეყნიდან, 2 დღე ვიკენდი გაატარონ ჩვენს ქვეყანაში, მე ისევ უკან დაბრუნდნენ, რომ ისევ არ მოვწევთ მეორე ტესტის გაკეთება და ნენელავ ჩვენ ვფიქრობთ, ეს შემსუბუქებები თუ იქნება და გაგრძელდება რეგულაციების მოხსნა, წამოვა ტურისტების რაოდენობის ნაკადის ზრდაც და წამოვა ზოგადად ეკონომიკის განვითარებაც. საქართველოს ახალგაზრდა გიდების ასოციაციის თავმჯდომარე ლაშა ბერეკაშვილის თქმით, თუკი ტურისტები ქვეყანაში არ შემოვლენ ქუთაისის აეროპორტიდან, ისე პერსპექტივა, რომ ტურიზმის სექტორმა იმუშაოს ქუთაისში, არის მინიმალური. ევროპის ქვეყნებიდან თუ არ შემოვლენ ქუთაისში აეროპორტის საშუალებით ტურისტები, ისე პერსპექტივა, რომ ტურიზმის სექტორმა იმუშაოს ქუთაისში, არის ძალიან დაბალი და ეს ქვეყნები, რომელიც ახლა დაემატათ ჩამონთვალი, ქუთაისი და იმერეთი ამოვარდნილი არის ამ ქვეყნებიდან შემოსული ტურისტების ინტერესის არეალიდან. ერთი მხრივ ხსნიან თითქოს საზღვრებს, ეს არის საჰაერო საზღვრების გახსნა, მეორე არის ის პრობლემები, მთელი რიგი ბიუროკრატიული ბარიერები, რომლებსაც ვახვედრებთ ჩვენ ტურისტებს. რა არის ეს ბარიერები? ეს არის კომენდანტის საათი, რომელიც შეუძლებს ხეს აქ ტურისტის ჩამოსვლას და ნორმალურად დასვენებას. სიახლეს, რომელიც 1 მარტიდან ამოქმედდა, უფლება დამცველი და ჟურნალისტი ლაშა მესხი აფასებს. მართლა ჩამოკიდებულია ქვეყნის ეკონომიკა ტურიზმზე, იყო ყოველ შემთხვევაში. შესაბამისად, უმნიშვნელოვანესი არის, რომ ამ სფეროს წარმომადგენლებს სახელმწიფოს მხრიდან ჰქონდეს კონკრეტული ხარდაჭერა და რაც უფრო თქვათ მოხდება ამ სფეროსთვის რეგულაციების შემსუბუქება, რა თქმა უნდა, ეს უმნიშვნელოვანესია ჩემი აზრით. ეხლა სოფლიო ამაზე შეთანხმდა, რომ ამ ვირუსთან ერთად ჩვენ თანაცხოვრება უნდა ვისწავლოთ. შესაბამისად, მე მივესალმები ყველა იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მიმართული იქნება ადამიანების სოციალური ფონის გაუმჯობესებისკენ. ასე რომ ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია როგორც ტურიზმის წახალისება, ისე ინდივიდუალური მეტარბების წახალისება და რამდენად მნიშვნელოვანია ტურისტების შემოსვლა ქვეყნის ეკონომიკისთვის. გამოკითხულთა უმრავლესობა ამბობს, რომ ნელ-ნელა მოხსნილი რეგულაციები ქვეყნის ეკონომიკას წინ წასწევს. ბევრ ქვეყნებში ელიან მესამე ტალღას და ამიტომ ცოტა თავს იკავებენ კომენდანტის საათის მოხსნისაგან და მოგზაურობისაგანაც. მაგრამ ბოლოს და ბოლოს გაჩნდა ქვეყნები, უკვე წამოვიდა ქვეყნები, რომლებმაც დაიწყეს აცრები წინასწარი, ხო? და ამის შედეგად იკლო დაავადება და უკვე ჩვენც ნელ-ნელა შევერთით. ჩვენ იმხელა ზარალი მივიღეთ, ეს ასე მალე არ შეიცვლება. მაგრამ უნდა დავიწყოთ და კარგია რომ დაიწყო. სანამ ეგენი ამუშავდებიან, მე მგონი ეგ არაფერს არ მოუტანს, მე მგონი ჯერჯერობით, მე მგონი არაფერს არ მოიტანს. იმიტომ რომ სანამ ეხლა მაგას რეკლამა უნდა ამუშავება, უნდა სანამ ხალხი გაიგებს, სანამ რაღაცა დაგვიანებულია, მე მგონი, ჩემი აზრით. გამოვიდეს რამე არ. ეკონომიკაზე გადასარევოთ. და ავანტყოფობაზე რა მოახსენ. ტურისტებად თუ ჩამოვლენ, რატომ არ აისახება მაგალითად მოსახლეობის კეთილდღეობაზე? ვისთანაც მივლენ ის ტურისტები?
არ იქნება ასე აბა მაგის არ იქნება რენ რატო არა ტურისტი რატო არა საშუალება მუშაობის ტურისტი რო შემოვა რა თქმა უნდა კი წინ წასდეს ტურისტული ქვეყანა ვართ და რა თქმა უნდა უფრო მეტი ტურისტი შემოვა ქვეყანაში მით უფრო რა თქმა უნდა ქვეყნის უკეთეს ყველასთვის რა თქმა უნდა გარდა უკვე დამატებული ქვეყნებისა საქართველოში საჰაერო გზით შემოსვლის უფლება აქვთ ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს ისრაელს თურქეთს შვეიცარიას ნორვეგიას ამერიკის შეერთებულ შტატებს კატარის სახელმწიფოსა და ბაჰრეინის სამეფოს